აი არია მთავრობა. ისე მენატრევა ხოლმე, ისე 6 საათი არის მოვდივართ. შენი დედის სოფელი მოტყა. ნუ ზარა, ნუ დამაწყალიებ თავს ამ ჩემ მხარეში ჭრის იცოდე. ტელეფონის სიგნალი არ იძენს. შენ დედა მოტყმლო, წყევლად ეიძენ. ვალერი, რა მომოგწონს ეს ჩემი მხარე, აბა? მხარე გადასარევია დაიან, მხარე გადასარევია, მაგრამ იმ მოხუცი ქალის ვერდება უნდა შევაძახო და თან რა არ იცი, აქ არავის არ ვიცნო და. მე რა უნდა გეიცნო შენ შობერძაღლო? ამ ბაბუასებს რომ მოხვდი აქ არა, არ უნდა იცნოდე. გეიცნო, აქ რა გინდა ბეჭი? შრომელი ხალხი, კაი ხალხი, ტკბილი ხალხი. აგერ ნუ გზარა მრავალი კოკო იპოვა. რაღა იმ ქორწილში მოხვდი, რაღა ხო არ დავწყევლი ჩემი ძმაკაცი არის. ბიჭო, ასანი დედების ქორწილი იყო და მოყვა ბიძაშვილი გოუცნია იმის ბიჭის ბიძაშვილი გოუცნია მატარებელში და მოყვა ქორწილში მე. მე პატარა გოგო ვიყავი ახალგაზრდა ბავშვად ვიყავი მაშინ და რომ ვეხმარებოდი და ვინახე ნუგზარი გამამხედა. ხელით სავსე ბაზა რაც იყო ყველაზე დიდი. ხო. ეი იყო დასხა. დალია. თქვა ქალბატონებს ეს გამამხედა და ამევიდა მეორე კვირაში მე და წამიყვანა რაღაც ვიზამდი. რა გვუჭირდებოდა? აი ბიჭი იყო მაშინ. აა.